კიდევ ერთხელ გამარჯობა მეგობრებო. ეხლა რა თქმა უნდა არის დისკუსია და ამიტომ ვიცი ზოგს არ უჭირს ხალხის წინაშე ლაპარაკი საკუთარი აზრის გამოხატვის შემდეგ, მაგრამ ზოგი არის ჩემსავით და მისთვის ესეთი მარტივი არ არის. ამიტომ ვინც ესეთი ხართ აქ, არ ინერვიულოთ, იმიტომ რომ ჩვენზე მეტად ეხლა არც ერთი არ ნერვიულობთ, ამიტომ თამამად გამოთქვით თქვენი აზრი. პირველ რიგში მე ახლა შემოგიერთეთ და ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით, იმიტომ რომ ვიცით რომ ხა გული სხვაგან მიგვიწევს და ჩვენს და ამიტომ ვეცდებით რომ ლაკონურები ვიყოთ. უბრალოდ რაღაც ჩანიშნული ქონდა ეს ამბავი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამის გამო მადლობა გოგოებს კიდევ ერთხელ. ბოლო წუთას შეცვლა გადავწყვეტეთ რომ უფრო ცუდი ტონი იქნებოდა რა და ამიტომ მადლობა რომ დღევანდელ დღეს ეს დრო გამოყავით და ჩვენთან ერთად ატარებთ. პირველად ვაკეთებთ ასეთ რაღაცას, ამიტომ კარგად არ ვიცით, ახლა უნდა დავამუღავთ ჩვენ თვითონაც, ასე რომ ხო თქვენი ჩართულობა ძალიან გაგვიხარდება, გვესიამონება და რაც თავარია მე და თათა ამ ყველაფერს რო ვთქვით რომ კი და დავიწყოთ მომზადება, პირველი განცხადება ერთმანეთს რაც განვუცხადეთ იყო რომ ეს არ იქნება ლექცია და რაღაცა და ეს ჩვენ არა ვართ აქ ტუტორები. ჩვენი სიტყვა თქვენსადან მნიშვნელოვანი არ არის, ამის თქმა გვინდა ყველას. ხო რა, ყველამ შევიკრიბეთ ჯიგრები, ვსაუბრობთ. სუფრაზე რო თამად არის, ისე ვიქნებით მე და თათა რა, რაღაც მიმართულებებს მივცემთ დანარჩენი, ხო. დავიწყოთ უკვე? We have one foreigner here. Where are you from? London. Whoa, okay, cool. So majority of discussion will be in Georgian. Sorry about that, but if you have anything to say about the movie, you can of course express your opinions and we will listen and we will answer. ხო, ეს მიკროფონი ეს გადავცემ, იმიტომ რომ სადაც სიტყვის თქმა მოგინდებათ, გადმოგეცემათ მიკროფონი. მოდი იმით დავიწყოთ, რატომ აურჩიეთ ეს ფილმი, რატომ ის ამაინც ეს. მიდი გვანცა, იმიტომ რომ შენ შემომთავაზე ეს ფილმი. იმიტომ რომ YouTube-ზე ყველაზე მაღალი ხარისხით იდო ეს ფილმი და საავტორო უფლებების დარღვევა არ იქნებოდა. პირადად მე ძალიან დიდი სიყვარული გამოჩნია ბასტერ კიტონის მიმართ, ჩემი ბიჭია. და ნუ თათასაც რა საკვირველია და გვინდოდა რაღაც ისეთი აგვერჩია, რაზე მსჯელობაც, ანუ მარტივი იქნებოდა იმ ხრივ, რომ უბრალოდ ჩვენი აზრით შეუძლებელია რაღაც ვერ დაიჭიროს ადამიანმა ბასტერ კიტონის ფილმში რა. ასეთ კლასიკაში ყოველ შემთხვევაში როგორც არის შერლოკ ჯუნიორი. და გარდა ამისა, ეს ადამიანი უკვე აღიარებულია, ვინც უნდა დაიბადოს და თქვას, რომ ასე არ არისო, მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ამ დრომა ჩვენათვით რომ ეს ადამიანი იყო გენიოსი, ის საშუალებები, რასაც ის იყენებს განსაკუთრებით ამ ფილმში, ჩემი აზრით ძალიან მაგარი სამსჯელოა. და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ პატარა ფილმი, ისეთი რომ ხალხი არ დაიღლებოდა, თან კარგი სამსჯელოც იქნებოდა აგვერჩია და ასეთ ფილმი არის შერლოკ ჯუნიორი. გვიყვარს კინო, რომელშიც არის ნაკლები სიტყვა და მეტი მოქმედება და მეტი ვიზუალი. ისი ძალიან დიდი მაგალითიც არის, რა თქმა უნდა, უხმო კინო, მაგრამ ამ ფილმში კიდევ ის მიყვარს, რომ ზოგიერთ უხმო ფილმში საკმაოდ ბევრი ინტერტიტრია, დიალოგები და ასე შემდეგ. აღწერები ზოგში საერთოდ და ეს ერთ-ერთი მათგანი არ არის და დამეთანხმებით ალბათ ფილმის ნახვის შემდეგ რომ რაც არის დიალოგი ისიც კი კომედიურ ეფექტს მატებს და არაფერი ზედმეტი არ არის უბრალოდ როგორც უნდა იყოს კინოში უხმო იქნება თუ ხმოვანი რომ სიტყვამ უნდა შემატოს და არ უნდა იყოს რაღაც ტავტოლოგია და არ უნდა იყოს ხო რა განმეორება და რაღაც ზედმეტი და ეს ფილმი მაგის მაგალითიც არის და ამიტომ ძალიან გამიხარდა რომ გვანცას გაახსენდა ჩვენი პასტერი. თქვენ თუ გაქვთ რომელიმე წამოწყების სურვილი რაიმეს თქმა თუ რას კითხვა? მოდი მე კითხოს ერთი კითხვა მაქვს, ეს აუცილებლად უნდა დაგისვათ. ხო, ოსკარზე აპირებენ სტანტმენებისთვის ჯილდოს დაწესებას მოკლედ. მაინტერესებს თქვენი აზრი, რას ფიქრობთ, უნდა იყოს ეს ნომინაცია თუ არ უნდა იყოს? და თუ უნდა იყოს ბასტერ კიტონის სახელობის უნდა იყოს თუ არა? გინაცა. ამტენი ხელი არ არის საჭირო. ისურვებ ვკითხოთ რა. მეგობრებო, ნუ გწონია. ბანკ. სოციალურ სტანტები გამიკეთებია და ვაფასებ ამ პროფესიას. თან ისეთი სტანტმენი რომ მაგალითად ტომ კრუზს უნდა გადაეცეს უეჭოლი, ხო? პირველ რიგში, აი რომ honorary Oscar-ი რო არის, რომც აღარ გადაიღოს ფილმები, უნდა მიიღოს, იმიტომ რომ
თვითონ ასრულებს ამ სტანტებს და თან მსახიობი არის. ხო რავი, ჩემი აზრით ძალიან ეხლა გავიგე რომ დაამატეს ძალიან მაგარი. ჯერ არ დავუმატებიათ მე მგონი, მაგრამ ლაპარაკი არის მაგაზე რომ უნდა დავამატონ და ხო, ანუ ამ ეს ფილმი რო გადავწყვიტეთ, მაშინ მე გამიჩნდა ეგ კითხვა თქვენთან და მეთქი ამით გავხსნით, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ აუცილებლად უნდა დავამატონ და ტომ კრუზი აუცილებლად პირველი უნდა იყოს, ვინც ამას მიიღებს და აუცილებლად ბასტერ კიტონის სახელობის უნდა იყოს. ეს არ ვიცი ეს იდეა თუ აქვთ, მაგრამ ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ ამ ვიდეოს რო ნახავენ ეს იდეა ოსკარებს რასაკვირველი გავუშვებოთ მონდებაში. იდეას შემდეგ კი ხო, იმიტომ რომ ასეთი რაღაცები მართლა ძალიან დასაფასებელია კითხვა, საერთოდ არ მიფიქრია მაგაზე და დიდი მადლობა ტაში დაუბრალდათ, ჩვენს გავხურდებით. მადლობა თათ ამისათვის. ხო, ანუ სტანტებზე რადგან ვლაპარაკობთ, ერთ საინტერესო ფაქტს გაგაცნობთ. მატარებლის სეკვენსი რო არის, რომ ბასტერ კიტონის პერსონაჟი რო დარბის, მან ძალიან დიდი ინციდენტი მოხდა სეტზე. ეს წყალი რო რეცხავს რაღაც, მოკლედ ისეთი დაარტყა, გაითიშა, ყველაფერი დაემართა, მაგრამ რამდენიმე დღეში გააგრძელა გადაყება. 9 წლის შემდეგ აღმოჩნდა, რომ კისრის მალა დაუზიანებია, მაგრამ 9 წელი, ანუ ეს კიდევ იმას აჩვენებს, რომ უბრალოდ გიჟი იყო და ცოტა ალბათ სუიციდური მიდრეკილებები ჰქონდა, იმიტომ რომ რა სტანტებსაც ის აკეთებდა, ან წარმოუდგენელია, მაგალითად აი ველოსიპედის სცენა რო არის, ზოგს მომენტს ეტყობა, რომ სტუდიაში გადაღებული უკან ეკრანზე მიდის პანორამული წინასწარ გადაღებული ხედები და ეს ველოსიპედზე, მაგრამ ზოგიერთზე აშკარა რომ უბრალოდ გადაღებულია ეგრე ხო და მე მგონი თვითონაც გაოცებული იყო, იმიტომ რომ ისეთ სახე, მაგას რო ეგეთ სახე აქვს, მაგრამ ზოგადად მის ფილმებში ძალიან კარგად ჩანს ბიოგრაფია კარგად გამოიხატება რა, იმიტომ რომ ამ პერიოდის მსახიობებიდან გასაგებია რომ ჩარლი ჩაპლინი არის ლეგენდა და ეს დაპირისპირება თუ ჩარლი ჯობია თუ ბასტერი, მესი ჯობია თუ როლანდო, ჯექსონი უფრო მაგარი იყო თუ პრინცი და ასეთი რაღაცები ეს თან ისეთ ადამიანებზე, რომლებიც ანუ ისე დონის მეგობრები რო იყვნენ და ერთმანეთი რო ისე უყვარდათ რომ რაღაცა მოკლედ რა და აქვე დავსვინოთ ის რომ ჩარლი ჩაპლინზე უკეთესად დედამიწის არავინ არ იცოდა და არც ეცოდინება ბასტერ კიტონის გენია და კიტონისნაირად არავის არ ეცოდინება და არ იცოდა ჩარლი ჩაპლინის გენია. ეხლა რატო ამბობ ამას? ეს ყველაფერი რასაც ის ორიგინალში აკეთებდა, ანუ ეს არ იყო უბრალოდ რომ მაგრა ვარჯიშობ ჯიმში დადიოდა და მაგრა ვარჯიშობდა და ბასტერ კიტონი იყო ვუნდერკინდი. 5 წლის ასაკში ვოდევილის ვარსკვლავი იყო და ისეთ რაღაცებს აკეთებდა. მგონი აი მატარებელს ეგ ამბავი ხარო თქვი ის გამახსენდა. ბავშვი იყო მატარებელს ლიანდაგებში ჩავარდა და რაღაც ინციდენტი მოუვიდა. ანუ ძალიან დაზიანდა სახეზე დასახიჩრდა, ანუ მომავალში კი გაყვა, მაგრამ ხოთშო მაინც იგივეს იმეორებდა და ისე გამოიწრთო და მაგიტუარი მართლა ამ ადამიანის თითოეული ნაბიჯი რასაც გავს ძალიან განსაკუთრებული და ძალიან დასაფასებელი. ხო რაღაც ასე მგონია რომ ასე გონია რომ მხოლოდ მე და თათაზო გონია. ჯერ მოდი პირველად ვინ ნახა ეს ფილმი ხელი წელს. Was this your first time seeing this movie? Was, Yeah, and any Buster Keaton movies that you've seen, or was first one? And what do you think? First, if you want to share, of course, no pressure. Mariam. No pressure. Everyone's looking at him. In microphone, please. Don't worry. I'm worried too. I appreciated the cinematography very much. It was also very entertaining. Of course, yeah. What was your favorite bit? Because there were lots of funny stuff there. The part when they were on the stage and they went from one scene to another. And in my mind, actually there was another part. The part when he was in the car and he sort of passed through everything without being scathed in any way, and I know this came to my mind was about the times of the American Dream, and when this was made, this was probably at its peak, the American Dream. So the optimism of the times may have been reflected in that scene. So that's what came to my mind. That's great. Thank you. ისეთი სცენა ახსენა, რომ ხო ყველაზე
ფაქტობრივად ის არის რა, გულია მართლა ამ ფილმის ტექნიკური თვალსაზრისით ხო მით უმეტეს. პირველი 17 ნახვა ამ ფილმის ეს ასოციაცია არ გამჩენია. აი ბოლოს ნახვები რაც იყო, მერე გამიჩნდა და მაინტერესებს რამე ასოციაცია, ანუ ტექნიკური თვალსაზრისით, ან ისე იდეური, შინაარსობრივი, მარტო მაგ ეპიზოდმა რამე ასოციაცია თუ გაგიჩინათ, იმიტომ რომ მე ერთი ისეთი ასოციაცია გამიჩინა დღევანდელობასთან, რომ მე გაგიზიარებთ. Maybe you had some association with Რა? association with Association. Yep. Did you have some? With Yeah, this part of movie. The thing that mentioned. you talked about when there is like changing scenery and his movement is continuous. If you had like any other references, if you thought of something else. Maybe like expanding territories, so the fact that America would have been expanding west at that time as well, and expanding the cities, expanding into the sky as well, so maybe changing the landscapes in terms of the urban and rural landscapes, urbanism, urban sprawl, maybe things like that. Okay. Ხოებს არაფერი? აი ტექნიკურად, ან ეს კაი, მოდი ასე ვიკითხოთ, ეს სცენა რამდენს მოგწონთ ამ ფილმში, რამდენს მოგეწონათ? კაცი შუზარეს. ამოჭრას ეს სცენა ამ ფილმში. ხო, ანუ ის სცენაზე რო ადის და ფილმის ნაწილი ხო, ანუ განსხვავებული მოქმედება რო არის და უკან რო აი მე ვიტყვი ისე მომში მე პირადად რა ის გამოჩნდა მაშინ. მიდი თქვი და ხომ ეს გაქცევას. მონტაჟის გამოდას შემდეგ ექსენა და TikTok-ზე რო გონიათ ვიღაცებს რო transitions მაგათმა მოიგონეს, ასე არ არის ეს იქამდე იყო. ჯერ გეომელი ესმა მოიგონა. მაგრამ ხო რაც შინაარსობრივად რაც მოწონს მაგაში არის ის რომ სანამ თავი dream sequence დაიწყება ეს თავი ფილმში რაც არის იქამდე მე გამიჩნდა ჩვეულებრივი სიზმრის ანუ ადამიანის ქვეცნობიერის ასოციაცია როცა გეღვიძება და რაღაც სიზმარი გახსოვს რა ვიცი მე პირადად ესე ვარ ხოლმე რომ ყოველთვის ანუ რაღაცა ცნაური სიზმრები დაუკავშირებელი რომ ჯერ რაღაც ერთ ადგილას რო ხარ მე მეორე ადგილას რო ხარ მაგრამ თითქოს ერთი ამბავი ვითარდება და საერთოდ არ გიყვირს რომ რაღაც აი შენი სახლის კარიერა და იქ რო ანჯელინა ჯოლი გვხდება მაგალითად არც რატო თქვი ანჯელინა ჯოლი არ მიყვარს აჰა გასაგებია 1000 ხმა ფანტაზიები და ჩემთვის იყო იქ ქვეცნობიერის ძალიან ზუსტი აღწერა და პირველად რომ ნახე ეს ფილმი ზუსტად ეგ ჩამინიშნე რომ რამდენად ზუსტად და თან არანაირი გადაჭარბებით რა აი ძალიან მარტივად აღწერს ადამიანის ქვეცნობიერს და სიზმრისეულ სამყაროს. თათან ფაქტობრივად ახსენა, იმიტომ რომ ის ასოციაცია, რაზეც მე ვსაუბრობდი, იყო ზუსტად TikTok და Instagram შორთები რომ ხდებოდა ხოლმე და ეს ფეხსაცმელს რო ააგდებენ და ესე რო გააგებენ და ახალ ტრანსაცმელში ვარ, შემოხედე რა მაგარი ვარ ამა ინფლუენსერი. ზუსტად ვიცი ეს ვიდეოზე ლაპარაკობ ეხლა. მე არ ვიცი ვის ვიდეოზე მაპარაგობ. ხო, იმიტომ რომ ასეთი რაღაც ბევრია, ხო, აი მოგზაურობენ და უწებ შახტ და აქ რო შანხაიში რო დგანან და უწებ რო სადღაც დუბაიში არიან, ნიუ-იორკ. ანუ ცუდია თქო, მაგას კი არ ვამბობ. პირიქით იმას ვამბობ, რომ დღეს ძალიან აქტუალურია სოციალურ ქსელებში ასე იღებენ და ეფექტურია, მოგწონს ხო? და აი ეგ არის ძალიან მაგარი, რომ ეს ადამიანი 100 წლის წინ აკეთებს ამას და ჩვენ რაღაც შორთებში რო უყურებს და რო გვითრევს და ამით ვინტერესდებით, აი მე სულ განსამოქ ხოლმე რომ აი 100 წლის წინ ეს რომ ენახა, ალბათ რავი ავეკრებოდი კიდე სიმწის პერიოდს. ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ ესეც არ არის პირველი, ანუ რეალურად მელიესთან დაიწყო ეგ და წარმოიდგინე იქ რო ნახეს ის რა იყო. არა, ახლა ამ ფილმში რასაც ვნახავთ, ეს პირველი აქ პირველად არაფერი არ მომხდარა აქ, მაგრამ აი ასეთ ზუსტად, იმიტომ რომ მელიასთან ისი ზუსტი არ არის დაცული, გასაკვირველია, არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ იმ კაცი მე-19 საუკუნეში აკეთებდა ამ ყველაფერს, მაგრამ რატო არა მოვიწერე ოპერატორები არ ვიცი, მაგრამ აქ დავაწერ. ამან რასაკვირველი ამ ეპიზოდმა ყველაზე მეტად ჩამithია და დამაინტერესა და რო ჩავეძიე და ხალხი უბრალოდ წელში იყო გამწყდარი და არ ვიცი, იმიტომ რომ ისეთ რაღაც მექანიზმებს და ისეთ რავი თარაზოთი ასწორებდნენ ის ეპიზოდი რომ ზუსტად ისე გაკეთე, ანუ კამერა რო ისე მდგარიყო და იქ ყოფილიყო იმ მდგომარეობაში როგორც არის საჭირო და ასე შემდეგ. და პლუს ამას ოპერატორ გასხლიჩდება რაშია საქმე გარდა იმის, რაც ოპერატორები აკეთებდნენ, აქ თვითონ მსახიობის ამბავი არის მთელი, ანუ
მთელი უბედურება ბჭყალებში, იმიტომ რომ ნუ რასაც ეს კაცი აკეთებდა, slow motion-ით მაქვს ნანახი, რომ აი 2-2x-ზე რომ აი არ ვიცი, მე ვერსად ვერ შევნიშნე, ზუსტად იქ აგრძელებს მოძრაობას, სადაც წინა კადრი გაწყდა. ეს არ არის უბრალოდ, რომ ანუ რამდენიც არ უნდა იმუშაოს ადამიანს და რამდენიც უნდა ირეპეტიციოს და კი რასაკვირველია მას რეპეტიციები ქონდა განსაკუთრებით ამ სცენისთვის, მაგრამ ანუ ეს მაინც ის რაღაც არის, რაცაც უნდა გრძნობდე, რაღაც შინაგანი რიტმი უნდა ქონდეს ისე დაჭერილი, რომ ამ ფილმის რიტმთან იყოს ისეთ კავშირში, რომ ნუ რაღაც კოსმიურ კავშირში რა და აი ეგ ამ ეპიზოდში მაგიტო ძალიან მაგრა ჩანს, აი ამის მერეც წლები გავა, უბრალოდ წლები გავიდა, ასეთი მაღალ დონეზე მსგავსი რაღაც ძალიან მერე იხილა კიდე საზოგადოება. კითხვას დავსვამ, მაშინ კიდე ოღონდ განათებაზე უნდა გადავიდე. განათებასთან დაკავშირებით მაინტერესებს ფილმში ვინმეს ანუ რამე განსაკუთრებით თუ მოგეწონათ. ჩართული იყო განათება. შეგიძლიათ თქვათ, რომ არაფერი არ იყო განსაკუთრებული ამ ფილმის განათებაში. აი ადამიანი. თავის თაიღო ოსკარი. თეატრის სცენაში მომეწონა, ანუ რაღაც პერიოდი იყო ძალიან გაბუდულად, რომ უყურებდეს პერსონაჟი, რომ მიდის თეატრთან და ერთ მომენტში იმდენად გამთელდა უეცრად ყველაფერი, რომ ანუ იმდენად კარგ ხარისხში ჩანდა, რომ მეთქი ვაუ, თურმე ასე შეგვიძლია. ანუ ეგ იყო სასიამოვნო თვალისთვის, რომ უეცრად ანუ სტატიკური გახდა ყველაფერი და კარგად ჩანდა. მაგამდე გაბუნდული რო იყო, უფრო ისეთი იყო თვალისთვის უსიამოვნო და მე ერთ მომენტში იმდენად კარგად და გაცნაბრებულად იყო განათება, რომ ანუ საყურებელი სასიამოვნო გახდა და უკეთესად აღქონდი მე ფიგურებსაც. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ზუსტი სცენა ახსენე, რომლის გამოც ეს კითხვა დავსვი. ესე იგი, გასაგებია, რომ ეს ფილმი არ არის გერმანული ექსპრესიონიზმი და ამ გოგონას კუთხეში დავაყენებ ხა. რატო გიხდის ბოდი? მაქს თენის გამო დავსვი ეს კითხვა და ეხა რატო? გასაგებია, რომ გერმანული ექსპრესიონიზმი არ არის, გასაგებია, რომ რაღაც სასწაული განათება არ არის და სახეები როგორც ჩვეულებრივ არის ხოლმე ფილმებში გადანათებული, გადმონათებული და ასე შემდეგ არის, მაგრამ მაქს სცენაში დააკვირდებოდით, რომ კიტონის პერსონაჟი რაღაც მომენტში ეკრანში შედის. ეხლა ეს როგორ არის გადაღებული? თქვენ და გასაკვირად green screen-ით არ არის გადაღებული წონა ეკრანით. ეს ილუზია შექმნეს სრულიად განათებით. უკან ამ ეკრანის უკან ააშენეს სცენა, რომელზეც მოქმედება ხდებოდა, რაც უკან ხედავდით. განათებით მოხდა იმ ილუზიის შექმნა, რომ ვითომ კიტონის პერსონაჟი ეკრანში შევიდა. ანუ რამხელა მნიშვნელობაა განათებას კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ მარტო სილამაზე არ არის საოპერატორო ნამუშევრის ღირსება და ასე ვთქვათ მნიშვნელობა, ანუ მნიშვნელოვანია სწორად გამოიყენო და ანუ ხო კინო თვალის ილუზია ზუსტად თავიდანვე ეგრე დაიწყო და რეალურად ეხლაც ეგრე არის. განათება ძალიან დიდ როლს თამაშობს ამაში და მაგის აღნიშვნა მინდოდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ იყენებს ეფექტურად, არ ყვირის იმისთვის იყენებს, რაც სჭირდება, რომ ანუ შექმნას ის ეფექტი, რაც იმ მომენტში სჭირდება. ესა უნდა ვთქვა აუცილებლად მაშინ რა რომ ბასტერ კიტონის ფილმებში ამხელა მნიშვნელობას რატო იძენს ტექნიკური მახასიათებლები რა და ზოგადად უხმო კინოში ისეთი კინემატოგრაფიული ფილმები როგორც ქონა ბასტერ კიტონს არის ძალიან იშვიათი და ანუ ტექნიკურ მახასიათებლებს ამხელა მნიშვნელობას იმიტომ ანიჭებდა რომ ძალიან კარგად იცოდა აი კამერამენი ვახსენეთ და ეს ფილმიც ასეთ ყოველ უბრალოდ არ არის გადაღებული გარდა იმისა რომ MGM-ის რაღაცა მარწუხებისგან თავის აღწევით ძალიან კარგი საშუალება იყო ეს ასე მეგონა რომ თვალ ყოველ წინადადებას რომ კითხულობდი ამ ინფორმაციიდან მე თვალებს ხუჭავდი და წარმოვიდგენდი ხოლმე და აღვადგენდი აი მინდოდა რომ იმ ოთახში ყოფილიყავი როცა ბასტერ კიტონი ამას აკეთებდა იღებდა კამერას შლიდა აი უმცირეს ნაწილებამდე და ამაზე მუშაობდა. ყველა პროექტორებს, ყველანაირი ნივთი რაც არის საჭირო იმისთვის, რომ შექმნა გადაიღო კინოსურათი, ყველაფერი აქ დაშლილი და აწყობილი პატარა ბავშვი სათამაშოები ვითქონდა, ოღონდ იმ სათამაშოებით, რომელსაც აი ბავშვს რო რაღაც ამოჩემებული საყვარელი სათამაშო აქვს და თვალის შინივით უფრთხილდება, ეგრე ქონდა ეს ნივთები. ამიტომ არის
ტექნიკურად მისი ფილმები ასე მაღალ დონეზე იმ დროისათვის, თან მაშინ, როდესაც ეს ფილმი რომელ კინოსტუდიაშია გადაღებული, არ არის რაღაც ძალიან ცნობილი ამას დაუწერ ხალხო წავაწერე რომელი კინოსტუდია იყო. ამ ხრივ ტექნიკური თვალსაზრისით აუცილებლად უნდა ვახსენოთ ორმაგი ექსპოზიციები, რომელიც ასევე არ არის ახალი ხილი 20-იანი წლებისთვის რა და ბასტერ კიტონისთვის. მაგრამ იგივენაირად ისევ ის რაღაც მათემატიკური, რაღაც უზუსტესი, რაღაც მილიმეტრებში გასწორებული ამბავი, ეს როცა ჩაეძინება და რაღაც მისი რაღაც ქვეცნობიერი რო ტოვებს მის სხეულს, აი როგორ ხდება. არ არის ეს ახალი. ხალხს ასეთი რაღაც უამრავჯერ უნახავს, მე ძალიან ხშირად მინახავს, უფრო მეტის ხმოვან კინოში და უკვე მე რო რაღაც დღევანდელ კინოში და ასე შემდეგ, ამაშიც გვინახავს. ამ ფილმს რო უყურებ, მაინც ძალიან ეფექტურია, იმიტომ რომ აი ეს რაღაც სკულპტურულობა არის ისეთ ზონაზე დაჭერილი. კაი პირდაპირ უწყო ხო აი ლას ფორ ტრიერი ასეთი დონის რეჟისორები, ასეთი გენიოსები ყოველთვის საზრდოს იღებენ სხვა გენიოსებისგან, რასაკვირველია. ეს ახლა მე არ ვამბობ, რომ ეს ასე მოხდა იმ ფილმში და ეს იყო წყარო ეს ეფექტი როცა მან გააკეთა დოგვილში, მაგრამ ის ეპიზოდი, როცა უკვე სიზმარშია და შერლოკ ჯუნიორი გენგთან, რა ქვია, ბანდასთან ერთად რო იმ რაღაც ხის სახლშია შესული და უცებ ორმაგი ექსპოზიციით როგორ იშლება კედელი და ჩანს ყველაფერი, რაც ხდება თვითონ სახლში. ეგრევე წავედი დოგვილზე, დოგვილში არის ეგეთი ეპიზოდი, როდესაც პერსონაჟის სახელი არ მახსოვს და მსახიობის სახელიც დამავიწყდა. ნიკო კიდმანი, როცა ტაჭკაზე თუ აზე რა ვიცი, მანქანაზე რო წევს და უცებ ეს გადაფარებული ნაჭერი რო ნეიტრალდება და ჩანს რა ხდება იმ ნაჭრის ქვემოთ, ამ შემთხვევაში ვაშლებს ჩაწოლილი ეს ქალბატონი. და აი ჩემთვის მაგალითად რაღაც ძალიან ერთ დონეზე უცებ რა წარმოისახა ეს ორი ეპიზოდი, რომელსაც მნიშვნელობა რასაკვირველია სრულიად სხვადასხვა და ხა ტექნიკურადაც ხა ლას ფორ ტრიეს ქონა იმის საშუალება რომ ცოტა სხვა რაღაცები გამოიყენა, მაგრამ რო უყურებ იმდენად ერთი დონეა მარტო აი სუფთა ტექნიკური თვალსაზრისით რო ავიღოთ, აი იმიტომ ვახსენე ეს, რომ აი ნახევარ საუკუნეზე მეტია გასული ამ ფილმიდან, ლავ ერთ საუკუნე უფრო სწორად ლამის და აი აქ ადგას კიტონი მომიყვანეთ ჩავეხუტო ვინა. კი ვიდეო დაიწყება ამ ეპიზოდში. კიტონის თავში ჩაუწვრეთ ცოტა, რომ ვიფიქრო, რომ უნდა ტექნიკურად აშკარად არის, რომ რაღაც ტექნიკურად უნდა რაღაცა მოიგონა და უნდა რომ გააკეთოს ეს, ხო? რაღაც განახორციელოს, მაგრამ ეს ფილმი არ არის, რომ ერთთანაც უყურებ ძალიან მაგარია, მე მეორე მე აი რაღაცნაირად როგორ არის ეს ჩაქსოვებული ამბავში, აი არის საინტერესო. და არა უბრალოდ სტანტები და უბრალოდ ყველას მოეწონება და ყველასთვის საინტერესო იქნება, მაგრამ აი ამბავში რო ჩააქსოვა, ეს არის ჩემთვის საინტერესო, რომ კი შეიძლება ყოველთვის უნდა ამის გაკეთება, აი თავზე რო ეცემა რაღაც ან ის, მაგრამ აი ამბავში როგორ ჩასვა. და ამას არ ეთყობა, რომ ნაძალადევად არის ჩასმული რა. ძალიან ბუნებრივად არის ხოლმე ჩასმული რა. აი ეს მომწონს ამაში. ძალიან მაგარი რაღაც ახსენე, იმიტომ რომ ნავიგატორი ღმერთ ქართულად ამოვიწე. მაგ ფილმის ტრეილერის გასვლა, როდესაც დაიწყო კინოთეატრებში, არის ერთი ეპიზოდი, აი ანუ იმ შეყვარებულ გოგოსთან ერთად რა, ვინც მოსწონს მაგ ფილმში და ტრეილერშიო ხალხი დაწყდა სიცილით, ისეთი მოკლედ აღარ დანჩი ტრეილერს აღარ უყურეს, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ გაჩერდა ხალხი იმდენი იცინეს. ფილმში ეგ ეპიზოდი არ იყო ჩასმული ნავიგატორში. ინტერვიუებში რაღაც ახსენა, რომ ეგ ეპიზოდი რომ მე დამეტოვებინა ფილმშია, სიუჟეტისგან იქნებოდა სრულიად მოწყობილი და ხალხს საერთოდ დაავიწყდებოდა ის, რაც ხდება იქ, რაზეც დგას თვლიანი ფილმიო. და ეგ ძალიან მაგარი რაღაც ხო მასკენ ძალიან იმალობა. იმიტომ ძალიან მაგარი რაღაც მოქმედების განგრძოვითობა რო ახსენეთ იმ ეპიზოდში, ნუ იქ სხვანაირი მოქმედების განგრძოვითობა, მაგრამ ზოგადად ფილმში, ანუ რთულია როცა ამდენი გეგი, აი დღევანდელ სლეპსტიკებს დღეს ისე აღარ იღებენ, მაგრამ ფიზიკური კომედიის ფილმებში მაინც დღეს რაც არ მომწონს არის ის, რომ ძირითადად ზუსტად ეს ხელოვნურობა ჩანს და ის რომ ეს კონკრეტული გეგი იმისთვის არის ჩასმული, რომ ვიღაცამ აუდიტორიამ გაიცინოს რა და ეგ ნაძალადები
იუმორი ძალიან ეტყობა ფილმს და კიტონთან აბსოლუტურად მაგის აი აბსოლუტურ საპირისპირო რაც არის, ეგ არის კიტონის ფილმები, განსაკუთრებით ეს. ნავიგატორში არის რაღაც მომენტები სხვათა შორის, რაზეც ზუსტად იმიტომ არ გამეცინა, რომ ძალიან რაღაც ხელოვნური იყო რა და აქ ანუ ამ ფილმს რამდენჯერაც არ უნდა ვუყურო, ეხ წეღანს რომ ვიდექი, ანუ მე ვფხუკუნებდი ეს ხმა რომ გესმოდოთ მე ვიყავ. ბასტერ კიტონი შეფასებული როგორც ქვის სახა და ადამიანის სფინქსის სახით და ასე შემდეგ. ანუ ეს არის მთელი ეპითეტები, რითაც ამ ადამიანს ამკობდნენ. რომ და ამის გამო ხშირად აღნიშნავდა ძალიან ისე დიდი კინოკრიტიკოსები და რაღაც New York Times-ის რევიუებში რო წერია და ანუ ისეთ ვიღაცა კი არა, მეტათათა კი არა. რა თავები და გენიები და რომ მის ფილმებში მნიშვნელოვანი არ არის ემოცია, მისი პერსონაჟები ემოციურები არ არიან, იგი ორიენტირებულია იმაზე, რომ ხალხი ასე გააცინოს და ეს ტექნიკური ისინი აჩვენოსო რა რაღაც სახე და საქმეც მაგაშია, რომ ერთი ის დღეს მოდი ჯერ ამას ვიტყვი, დღესაც კი ზოგიერთი რეჟისორი და ანუ ცუდი არ არის, იმიტომ რომ უნდა რეჟისორს წარმოაჩინოს თავისი უნარი, რაღაც სკილები, რომ აი ნახე რა ვიცი, ეს ვიცი, ის ვიცი. რაც გასაგებია რატო აკეთებს, მაგრამ უნდა კონდეს ამას მიზეზი, რომ ფილმში ეს იყოს ჩასმული, ხო? რომ აი რა მაგარი რაღაც გაკეთება შეგიძლია? კი, ჯიგარი ხარ, გენაცვალე, მაგრამ ნუ ეს ფილმს არ უხდება. ასეთი რაღაც კიტონთან არასდროს არ არის და პლუს ემოციებზე რა, ეს თავის ქვის სახეობა და სფინქსობა, რასაც ანუ წამებდნენ არა, იმიტომ რომ არის რაღაც მომენტში სფინქსის სახიანი, უბრალოდ ამას რა მიზეზი აქვს? აი უმიზეზოდ ხო არ აკეთებდა? აი მოდი აბა ამაზე ვიმჯელოთ მაშინ. რატოა კიტონი ყოველთვის სფინქსის სახიანი? ყველა ფილმში. ითხრა ინგლისურად. Our translator, SQ. Yeah, this is my only job here. What do you think? Why is Buster Keaton always? But he has only seen this movie, like of Buster Keaton. Always mark. Why do you think he's like stone-faced, like Sphinx-like? Yeah, some movie critics call him stone face, and his face never changed. Do you think that adds up to the comedy of the movie, or like do you think that's an important part of? Hard to say. I'm kind of linking it to Mr. Bean somehow, and kind of has similar energy but different facial expressions, I would say. So I think you can work either way. I don't think you have to have that stone cold facial expression. Yeah, it works for this movie. Yes, for sure. ყოველ ფილმში ანუ სხვა ამბავი ხდება, მაგრამ ეს არის ჩაპლინის მაწანწალა და ასე ვიცნობთ ჩვენ ჩაპლინს. გონია რომ კიტონს ეგრე ერთი კონკრეტული პერსონაჟი არ ყავს, მაგრამ კიტონის სახეა პერსონაჟი. და მე მგონი რაღაც როგორ თქვა, ნიშანი კიტონის რა, სპეციფიური. კი, ეგ ცალსახადაა, მაგრამ აი რატომ მაინც ეს ეგ მაინტერესებს. მე მაგ ჩემი ვერსია და რასაკვირველია, აი ყველანაირად ვეწინააღმდეგები იმას, რომ ეს გაყინული სახე არის, იმიტომ რომ მის პერსონაჟს არ გააჩნია ემოცია. აი მარია. ჩემი აზრით უფრო კონტრასტს ქმნის, რომ ანუ ეს ადამიანი თავარი პერსონაჟი ესე გაყინული სახით არის და მის გარშემო იმხელა ქაოსი, აი თუნდაც ის მატარებლის სცენა იქნება თუ რაც არ უნდა იყოს, საგიჟეთი ხდება და თვითონ ინარჩუნებს ამ სახეს და უფრო კომიკურია ამ შემთხვევაში და საყურებლადაც უფრო სახალისოა და სასაცილოა და ჩემი აზრით პირიქით უფრო ჩანს ის პერსონაჟი და აი იმის შინაგანი ემოცია თითქოს გარშემო ხდება, მაგრამ არ ეტყობა. რაც სანახავად უფრო კარგია ჩემი აზრით, რომ გამოხატავდეს ამ ყველა ემოციას, ისეთი კარგი სანახავი აღარ იქნებოდა. ძალიან მაგარი აღნიშვნა არის, ნამდვილად, იმიტომ რომ მართლა რომ დავფიქრდეთ, აი მოდი აღმოჩნდა მატარებელზე. რას აკეთებენ ამ დროს სხვა კომიკოსები, მაგრები და რაღაცა ჰუდინი და ჩაპლინიც იგივენაირად, იმიტომ რომ ჩაპლინის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ნიშა რაც არის, რომ აი თვალებით და აი
ტუჩებით და ღიმილით და აი მოკლედ მიმიკა, კაცი იყო მიმიკის რა ღმერთი. მატარებლის თავზე ვარ და მეჯახება და რაღაცა და ამ დროს მისი რეაქცია როგორია, ხო და ის აი იმიტომ რომ მოელი, იმიტომ რომ მე შენ ყველა ჩვენგანი ნუ როგორც მინიმუმ გაოგნებული სახე გვექნებოდა ეხა ვის და მისი უბრალოდ რეაქცია და მორჩა მე რატო ვაკეთებ ანუ ვერ ჩავსვა ერთ-ერთი საუკეთესო რომ და სცენა რომელიც მაგას გამოხატავს უბრალოდ მომენტი ძალიან ისეთი არის სტანტიც დატვირთული არ არის ჩვეულებრივი მომენტია ამ ფილმში რომ არა ფარდას როს წევს ის ამის თვალწინ და უცებრო ტრიალდება რა ისე ვითომ არაფერი მოხდა ერთ-ერთი ყველა სასაცილო სცენა არის ჩემთვის და მან დრო რამე შეიმჩნია ანუ აი არაჩალანტური final boss არის ეს დაკითხა გამოგხმაურე სხვათა შორის ანუ ემოციები როგორც ასეთი არ მაკლდა სანამ არ აღნიშნეთ ანუ არც მიფიქრე იმაზე რომ ემოციები აკლია თქო იმიტომ რომ ანუ სხეულის ენა იმდენად ექსპრესიული ქონდა თვითონ პერსონაჟს რომ ანუ თვითონ სხეული ამბობდა თითქოს რეაქციას ანუ არ იყო საჭირო სახეზე მიზუმება თუნდაც რომ აი რაღაც ასეთ სახეები მიიღო მართლაც ანუ ის იყო რომ სხეული იმდენად დინამიური იყო და იმდენად აჩვენებდა უკვე ყველაფერს რომ თითქოს სახე ზედმეტი იქნებოდა პირიქით ანუ როგორც მოძრაობდა პირდაპირ პასუხობდა ყველაფერს და ანუ თან იმასაც უწყობდა ხელს რომ ანუ ეს ქაოსი რაც ხდება ირგვლივ თითქოს იმდენად ყოველდღიური არის თვითონ ფილმში რომ ანუ იმას არ გძნობ რომ აი რატო არ არის აქტუალებული ან აღშფოთებული ან შეშინებული პირიქით ანუ ისე ხარ რომ აი ხო რაღაცნაირად შეჩვეული არის ამ პერიოდში ასე ცხოვრებას და ამიტომ სახეზე კი არ გამოისახება ეს ყველაფერი არ მე და ანუ სხეული იმდენად არის უკვე მიჩვეული მაგ ყველაფერს რომ სხეულით გადმოსცემს ყოველივეს ამიტომ ეს ექსპრესიული სახე ჩემთვის პირიქით ზედმეტი იქნებოდა, იმიტომ რომ ანუ არ შემიჩნევია რომ აკლდა ფილმს იმდენად კონცენტრირებული ვიყავ თან სხეულით როგორ გამოსახავდა მაგ ყველაფერს და როგორ მოძრაობდა. კი, ძალიან მაგარი რაღაცა, იმიტომ რომ ზოგადად ეს პერსონაჟები ასეთი დონის ხელოვანების მეტწილად გამოხატავენ ხოლმე თავად ამ ადამიანების პიროვნებაში ნაგასახორს ასე შემდეგ. ბასტერ კიტონის ბიოგრაფიიდან ყველაზე ტრაგიკული ნაწილი რაც არის ზუსტად MGM-ის ხარჯზე ვახსენეთ რომ ამ კომპანიამ გაანადგურა ეს ადამიანი და გაანადგურა მისი კარიერა და ნუ ყველაფერი. ხო ასეთ რაღაცას ამუშო ამ მის დაღმასვლასთან კი არა დანარცხებასთან მიწაზე ასე კომენტარს აკეთებს, როცა კაკუნი გაისმა, ვიგრძენი რომ გასაკვირი არაფერი არ იყო რა, მე ამას მოველოდიო. და აი ეს ფრაზა როგორც კი წავიკითხე, აი მაშინვე ჩემთვის, აი ზუსტად შერათქვი, მაგაში საბოლოოდ დაუწმუნდი, რომ ის ყველაფერი რაც ხდება ამ პერსონაჟის გარშემო, მისთვის არ არის მოულოდნელი. რომ აი ყველაფერს მოველის, იცის რომ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ზუსტად ის ყველაფერი რაც შენ თქვი, აი ამ ფრაზის მერე საბოლოოდ დაუწმუნდი, რომ აი ეს პერსონაჟი ამიტომ არის ასეთი და იმიტომ არ ტირის ყოველ წამს და იმიტომ არ იცინის და ერთი ის რაც შენ თქვი, რაც ცალსახა და პირველი რასაკვირველია, ეგ ასოციაცია უნდა გაგიჩნდეს ადამიანს, ლოგიკურია რომ გაგიჩნდეს ეგ ასოციაცია, რომ ის კონტრასტი, რასაც ქმნის თავისი უმიმიკობით და მეორე ის რაც ახსენე რომ ხო თან ძალიან მნიშვნელოვანია ისიც რომ სხვა პერსონაჟებთანაც არის კონტრასტი ანუ სხვა არც ერთი პერსონაჟი არ არის ესეთი ასე ვთქვათ გაქვავებული რა განსაკუთრებით ვიტყოდი ის მოსამსახურე რო არის ზედმეტად ექსპრესიული რაც უხმო კინოსთვის დამახასიათებელია ეგ არის ზუსტად აი კლასიკური უხმო კინოს პერსონაჟი და მაგასთან კონტრასტი კიდევ უფრო დიდ კომიკურ ეფექტს ქმნის რომ თითქოს სხვა განზომილებაშია ეს ტიპი რა, სხვა. ზოგადად ბასტერ კიტონი მიიჩნევა ადამიანებს, რომელმაც ამერიკული სიტუაციური კომედია ფაქტობრივად შექმნა რა და იგივე აი წეხან აი თუნდაც ჯიმ ქერიზე კიდე იმდენად არა უფრო ედი მერფიზე მაგალითად ძალიან დიდი გავლენა ამ ხმოვან კინოში, როდესაც უკვე სიტყვიერი ხუმრობები და რაღაც შემოვიდა. სოფლიომ იმდენად ვეღარ მიიღო მე ამერიკულ კინო, რაც გასაგებია, იმიტომ რომ ვერბალური იუმორი, რაც უფრო მეტად ლოკალურია და ამიტომ მე რო წამოვიდა ისეთი ხმოვან ფილმებშიც ეს სიტუაციური კომედიები ზუსტად ბასტერ კიტონით საზრდოობდნენ ფაქტობრივად ეს მსახიობებიც და რეჟისორებიც. აი მაგაშიც როგორ ორგანული და როგორი ბუნებრივია. აი წეხა რას თქვი, ეგ ეპიზოდი რასაკვირველია, რო გვის და ფეხს რომ მიაშორებს და ფეხითაც რო გვის. აი
აი ეს ისეთი რაღაცაა, რომ კი თუ ეწერა სცენარში, რასაკვირველად ბასტერ კიტონი გააკეთე და ძალიან ბუნებრივად, მაგრამ ძალიან იმპროვიზაციულია. შეიძლება მართლა იყო იმპროვიზაცია და ვინაიდან ანუ სცენაზე დაიბადა ეს ადამიანი ფაქტობრივად 9 თვის ავიდა პირველად ვოდევილის სცენა ავიდა რა აიტანეს და აქაც ეთქობა რომ მამამისი ვოდევილის არტისტი იყო იმ ტრიუკებში რასაც სამ ფილმში აკეთებს აი იმაში რომ ხტება და ქალის ფორმით რომ გამოდის და იმაში მე ხო აი მონტაჟზე გაგიხსენებია არ გახსენებია იმიტომ რომ რეალურად ანუ მაგ ტრიუკებს როგორ ეგ თვითონვე აქვს გაკეთებული კომენტარი რომ ეგენი სწავლა ვოდევილში ხო რა თქმა უნდა და ასე შემდეგ მაგრამ არასდროს არ აუხსნია ნამდვილი ფოკუსნიკი რა თქმა უნდა არასდროს არ ახსნის და არ გამოავლენს თავის საიდუმლოს და კიტონსაც არასდროს არ ხომს როგორ მაინც როგორ გააკეთა ეს რა თქმა უნდა რაღაცები შეიძლება ვივარაუდოთ მაგრამ პირველ რიგში რაც უნდა ვივარაუდოთ არის ის რომ რაც შეიძლება ნაკლებ ეფექტს გამოიყენებდა და მეტ ფიზიკურ ან მართლა გაქრა ეგ უფრო დამაჯერებელია რომ მართლა გაქრა ვიდრე ის რომ რაღაც სპეციფექტებს დაახარჯა რაღაც ხო თებია შეუძლებელია რომ ამდენი რაღაც უბრალოდ ისწავლო და ისწავლო ერთია მაგრამ აიყვანო ასეთ უმაღლეს დონეზე იმიტომ რომ ბავშვობიდან სასაცილო ანუ ირონიულია ამ ფილმთან მიმართებაში იმიტომ რომ დასაწყისში პირველი რაც ეწერება არის ის რომ ორი რამის კეთებას ვინც ცდილობს ხო ასეთი არ გამოვა ნადევარი ვერსად ვერ დაიჭერს რაც ანუ ბრავო რა თქვი არა ჩვენ გვესმიშენი შეურცხვა ახლა ვიდეოში კი ამოუჭრი მაგრამ თქვენი მიხსენები და თქვენი მიხსენები აღეგობრებო თავისას ყველაფერს ჭრის ჩვენსაც ყველაფერს დავებს მონტაჟის ძალა რომელიც ამ ფილმში ძალიან კარგად ჩანს ამას წინათ გქონდა ესეთი ცხარე განხილვა იმასთან დაკავშირებით რომ აი ყველაზე დაუფასებელი ადამიანები და პროფესიები კინოს კეთების დროს ერთ-ერთი იყო სცენარისტი, რომლის გენიასაც ხშირად რეჟისორს აწერენ ხოლმე და განსაკუთრებით ის ფილმები, რომელიც ხალხს თავისი პლოტ ტვისტების გამოუყვართ ხოლმე, ხო? რაშიც ვეთანხმები აბსოლუტურად, რომ კი, ხშირად არ ფასებენ, მაგრამ გონია, რომ თუ კი ვინმე არის დაუფასებელი ყველაზე მეტად, არის მემონტაჟე, რომლის ნაკლებად აღიქვამს ხალხი თუ ნაკლებად საუბრობს ამაზე და ეს ფილმი არის ის კინოსურათი რომელიც არ ვიცი ძალით არ უნდა დაინახო რომ მონტაჟი არის სხვათა შორის ეხა გამახსენდა მე კამათის რა ლაპარაკის დროს არ გამახსენდა ეს რომ 1-2 წლის წინ იყო მე მგონი ოსკარებზე ძალიან სკანდალი ატყდა რომ სანამ მთავარი ცერემონია დაიწყებოდა იქამდე გამოყვეს რაღაც სისულელე გაკეთეს 8 ნაკლებად მნიშვნელოვანი ნომინაცია და იმათ ლაივი სანამ დაიწყებოდა იქამდე გადასცეს ოსკარები ეს მეიქაპ არტისტები და ერთ-ერთი იყო მემონტაჟე ეს ზუსტად ვახსოვს იმიტომ რომ ნუ კიდე კაი ამაზე მართლა ძალიან დიდი სკანდალი ატყდა და არ დამკვიდრდა ეს რომ რაღაც თვითონ ნაკლებად მნიშვნელოვანია ჯერ ერთი არც ერთი არ არის კინოში ნაკლებად მნიშვნელოვანი კინოს ქმნის ყველაფერი ყველა ის ნომინაცია რაც ოსკარებზეა და რაც არ არის ყველაფერი ერთად ქმნის კინოს ამიტომ ეს იყო ძალიან დიდი სისულელე და ეხ გამახსენდა რომ მონტაჟიც ამ სისულელეში გაიყვანეს და ხო ისმენთ ხო ის რის თქმა უნდა იცი ეხლა გამეცინა ძალიან იმაზე აი კადრში რო არის კინოში იქ ხო რეალურად რაღაცა მემართება ჯერ მოკალათდება ერთ კადრში და მე იჭრება და აი ვარდება რაღაცა ემართება და რეალურად იქ მემონტაჟესთან ჭიდილი მიდის მემონტაჟე ჭრის იმ კადრში და მაგიტო ვარდება რა და მან ძალიან დიდი ყურადღება აი რომ აი ვიღაცა აკონტროლებს ამ ყველაფერს მაგის ხოვრებასაც მემონტაჟეს ყველანაირი კონტროლი აქვს და ერთი სცენარი ახლა უბრალოდ არ მახსოვს ძალიან გამეცინა სადაც აი მონტაჟის გამო მოხდება სადღაც ან ვერ მოხდება თუ რაღაც რა ხო აი არ მახსოვს უცად რა იყო მაგრამ იქ ჭრებს ხო გეგისთვის იყო რომ ვარდება სხვადასხვა ადგილებში მაგრამ ერთ მომენტში იყო აი ჭრას ქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა რა კი ეგ იქნებოდა კლდიდან რო ვარდება ხო მოდი ცოტა ისი მოვსკნათ იდეური თვალსაზრისითაც იმიტომ რომ როგორც წესი ამ პერიოდის კომედიები უმარტივესი სიუჟეტი ძალიან მარტივი რომანტიკული
კომედია, მხატვრული თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღირსება რაც ამ ფილმს გააჩნია, აბსურდულ სიურეალისტური პასაჟები, რაც აქვს ამ კინოსურათს. და ეს სიზმრისეული სამყარო როგორ შემოდის, აი უცებ ვერ ხვდები რა ძალიან ბუნებრივია და ლოგიკურია რომ სიზმარს უყურებ, ანუ გულისხმობ ლოგიკურია რომ იქ გადადის, სადაც გადადის. და მე თვითონ ეს სქემა მომწონს განსაკუთრებით ყველაზე მაგარი არის ბოლო ეპიზოდი. ასეთ ფრაზა არსებობს. კინო არის რეალობის სარკე. ვეთანხმებით არ ვეთანხმებით ეგ სხვა ამბავია, მაგრამ ასეთი ფრაზა ნამდვილად არსებობს. და უბრალოდ ეს სტრუქტურა რომ მიცა 100 წლის წინ ამ კაცმა. ჩვენ ვუყურებთ ფილმს და ამ ფილმის პერსონაჟისთვის ის არის რეალობა, რომელიც ამ ფილმში უყურებს ფილმს და ამ ფილმს იყენებს ის თავის რეალობისთვის, რომელიც ჩვენთვის არის ფილმი და ეს კიდე ჩვენთვის არის რეალობა. ისტორიულად რო ვთქვა, ერთ-ერთი პირველი ფილმშია, რაც კინოს ისტორიაში ყოფილა რა. ანუ აქამდე მე არც მახსენდება, დასწრში კი ვახსენე, მაგრამ მაინტერესებს ან თქვენს თუ გაგაჩნიათ აზრი ამასთან დაკავშირებით რაიმე მოსაზრებაც გაგაჩნიათ სიტყვა როგორ არის, ანუ ინტერტიტრები როგორ არის ამ ფილმში გამოყენებული, ანუ რა შემატა თქვენთვის ან რავი, ანუ საერთოდ თუ მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ თუ უყურეთ ფილმს საერთოდ თუ მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ ანუ ნაკლებად არის გამოყენებული და თუ უბრალოდ ანუ ჟანრში გაიყვანეთ, რომ რა თქმა უნდა კომედია, სლეპსტიკია და ფიზიკური ქმედება უფრო მნიშვნელოვანია. აი, დააფიქსირე შენ ადამიანებმა. უცერდუმილი მაგათ ბასიკიტონის შეჯამების სახით მე ისევ ბოლო სცენას დაუბრუნდები, იმიტომ რომ სათვალდება ფილმი ჩემთვის, ანუ ძალიან იშვიათი შემთხვევაა, რომ ფილმის ბოლო წამიც კი კომიკური იყოს და ეს არის ერთ-ერთი მაგ შემთხვევათაგანი და ალბათ რავი, ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელი მაგის. როგორ მთავრდება ფილმი გვახსოვს, ვინც არ დავაგვიანეთ ჩვენებაზე. ნუ ფილმში ხედავს, რომელსაც თვითონ ეს პერსონაჟები უყურებენ, ხედავს როგორ უჩნდებათ მთავარ პერსონაჟებს შვილები, ორი შვილი და აქვს რაღაც ისეთი სახე. აი მონტაჟზე მან მაგაზი გულს. ამას გულისხმობდი ხო? კი. ანუ აბსოლუტურად ეგ არის. ისეთ რაღაც შეშფოთებული სახე აქვს, რომ ჩემი აზრით, ანუ ცოტა ხანში ეს ფილმი საქართველოში აიკრძალება, იმიტომ რომ ოჯახის სიწმინდეს ლახავს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა შვილი უნდათ და მის სახეს არ ეტყობოდა დიდად რომ შვილი უნდა. ანუ როგორც კი მაგ სახეს იღებს, ანუ სახეს არ იღებს, ეგ სახე აქვს, მაგრამ მან ძალიან სასაცილოდ არის ჩამჯდარი რა. ეგრევე წყდება და აი ზუსტად შენაც აღნიშნე ეგ არის და აი მასეთ ნოტზე რომ თავდება ფილმი, რავი, მეტი რაღაც სათქმელი უნდა იყოს, ეგ არის სათქმელი, რომ აი ეგ არის ბასტერ კიტონი, ანუ დასაწყისი, შუანაწილი, დასასრული, ყველაფერი არის ერთ დონეზე. რაც ანუ ხშირად არ ხდება. დღევანდელ დღეს თავი დავანებოთ, დღეს ბევრი რამე არ ხდება კინოში ხშირად, მაგრამ მაშინაც კი ეს ანუ ერთეულები ახერხებდნენ ესეც რაღაცას და ასეთ მაღალ იმაზე განწყობაზე დავამთავროთ დღევანდელი დისკუსიაც. ჯერ პირველ რიგში ვინმეს რამის თქმა თუ გინდათ, იმიტომ რომ დღეს აი ეს კინოზე მინდოდა უბრალოდ ანუ არაფრის თქვა არ მინდოდა, იმიტომ რომ როგორც ასეთი რომ უყურებდი, ანუ ვერ შეამჩნია რა, ძალიან ისე უყურებდი, მეთქი, არ ვუშოს, მაგრამ როგორც კი აღნიშნე, მე ანუ ის წამოვიდა ეს ემოციები, რომ ხო, ანუ ეს სარკის ამბავი იყო ძალიან ისეთი, ანუ ჩემთვის შეამჩნეველი იყო სიმართლე ვთქვა, იმიტომ რომ როგორც ასეთი კინოებს ხშირად არც უყურებ. ამიტომ ანუ ისეთი იყო, აი თითქოს ხო, მაგრამ აი როგორც კი აღნიშნე, იმდენად ისეთი იყო, აი ფილმს ძალიან ისეთი საინტერესო ნოტა შესწინა, ანუ უფრო სასიამოვნო საყურებელი გახდა და ანუ მხოლოდ მაგის გამო თითქოს აი მეორედ მომინდა ყურება, რომ აი ეს როგორ გამოვრჩა. არა და ანუ თითქოს ძალიან შესამჩნევი დეტალი არის და ანუ მიხოთ იმისა, რომ 100 წლის წინანდელი ფილმია მართლაც 101. ანუ ისეთი სასიამოვნო იყო ამის ნახვა, რომ აი ამდენი წლის წინაც ფიქრობდნენ იმაზე, რომ აი თუნდაც ჩვენ ახლა რო აქ უყურებთ, ანუ როგორ ის იქნებოდა თუნდაც ვიღაცისთვის, რომ ვაუ ეს მოიფიქრეს, ვაუ ეს რა საინტერესო არის გადმოცემული და როგორ ყოველდღიურად თან რომ აი ისეთი არ იყო რა, აი ზოგიერთ კინოში რო პირდაპირ განახებენ, რომ აი ეს უნდა
მიიზიდოს თვალმა, ანუ ძალიან ისეთი იმდენად ბუნებრივი იყო, რომ მე გამომჩა თუნდაც მასეთი დეტალი და ანუ ძალიან სასიამოვნო იყო რომ აღნიშნეთ, იმიტომ რომ ანუ მეორეჯერ და მესამეჯერ რო უყურებ, უკვე ისეთი იქნება, რომ ანუ უფრო მეტი დეტალის ნახვა და უფრო მეტად ჩაღრმავება მოგინდებოდა თვითონ ფილმში. ესეთი რაღაცების გამორჩენა რეალურად ძალიან მაგარია, იმ მხრივ რომ კიდევ მეტყველებს კიტონის და ზოგადად იმ რეჟისორის გენიაზე, იმიტომ რომ ეს რო ყვიროდეს ისეთი მაგარი არ იქნება როგორც არის, ამიტომ ეგრე უნდა ყოფილიყო რა. ხო, მას შეუმჩნეველი რო იყო მაგიტყვეს კარგი. ძალიან ხას ამ ბუნებრიობას იმ ყველაფრის რაც ხდება იწეხან როგორც ახსენა ადამიანმა, რომ აი ეგ რომ მოიფიქრა, ეგ რომ მოიფიქრა, რომ გაეკეთებინა და იმიტომ კი მოიფიქრა, მაგრამ იმიტომ ჩასვა რომ საჭირო იყო რომ გაეკეთებინა, არა იმიტომ რომ ვა მოვიფიქრე და მოდი აბა ჩავაკვეთო. ამ შენი რეაქცია ზუსტად მაგის გამოსახულია და ბასტერ კიტონს შენმა ამ სიტყვებმა ბასტერ კიტონის გენია კიდევ ერთხელ დააკისრა. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ ჩვენი ზურფასი YouTube-ის გამომწერები. მართლია ვიდეოში? ტიანშანი ხო, მოკლედ ეს ბარი, ტიანშანი, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მაგარ გოგოებს, შემოგევლით ასეთ რაღაცებს რომ ხარს უჭერთ და ჩვენ რო გვიწერთ ხართ ხო უფრო მაგიტო უფრო გვიყვარხართ. თქვენ ძალიან დიდი მადლობა ყურებისთვის, თქვენ რო დრო დაგვითმეთ, შეიძლება ჩვენ მოსმენას თუ არ გინდოდა და მარტო ფილმის ნახვა გინდოდა. მადლობა რომ ხარ დაგუჭერეთ. კი, ან ჩვენთვის ძალიან დიდ ხო, მადლობა ხო. ძალიან ბორცნიშნავს ჩვენთვის, იმედია მომავალშიც გვექნება ესეთი რაღაც ივენთები და იმედია მაშინაც იმედია რომ დაინახავთ ეგრევე არასკროლავთ რომ ეს ჩვენთვის იყო პირველი შემთხვევა. ანუ ჩვენც ვიცით რომ ახლა რაღაცები სხვანაირად უნდა გაგვეკეთებინათ. ვიდეოს რომ ნახოთ, მე კიდევ უფრო კარგად მოხდებით. რომ ურჩევით ყველაფერს, თითოეულს რავი მოგისმენთ და დიდი სიამოვნებით გავითვალისწინებთ. თუ მე მოგინდებათ მოწერა, მე მოგწერეთ და ანუ რა მოკლედ ყველაფერი რა, იმიტომ რომ ეს საქმე გვიყვარს ძალიან და ეს გვაკეთებინებს ამას. ანუ სხვა მოტივი წეხანაც თათა მაგი დაიწყო, რომ ხა კანკალი გაგვდის და ნერვიულობისგან, იმიტომ რომ არა ვართ მიჩვეული ასეთ რაღაცებს. ძალიან დიდი მადლობა და ეხლა ჩვენ ვაპირებთ რუსთაველზე წასვლას, ვისაც დრო და სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ შემოგვერთდეთ და პატარა მარში მოვაწყოთ ტიანშანიდან რუსთაველს. დუბლიორის მარში. ბასტერ კიტონის ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო.